მოგესალმებით, მე ვარ მაცი, მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა ჩავაგდოთ მაუსის კურსორი თავის ადგილას. ესე იგი, ჩვენ ჩავიწერთ ნებისმიერი ლამაზ კურსორს, არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი საიტებიდან, არის სხვადასხვანაირი საიტები, სადაც არის ლამაზი კურსორები. მე ერთ-ერთი ქართველი კაცისგან ვისწავლე კურსორის დაყენება და ასევე მას ჰქონდა კურსორების ტოპ ათეული. ესე იგი, ტოპ ათეული, ესე იგი არჩეულია 10 საუკეთესო კურსორი. ესე იგი, ჩავიწერე მე ეს კურსორი და ჩავაგდე კომპიუტერში. აგერ მიდივარ, აგერ, აქ არის ათეული. ეხლა რომელიმე მე აქედან რომელიც მომწონს, მაგალითად ამას გავხსნი, არა, ამას არა. მაგალითად ამას, აგერ ზედას. არის აი ასეთი კურსორი, კიდე არის აი ასეთი კურსორი. მოდი ამას დავაყენებ. შეხედეთ, აქ არის სხვადასხვანაირი გამოსახულებები. ეხა აი ამ სურათში, აი ამას მოყვება თვითონ ამას install. Install აწერია აგერ. შემდეგ მაუსის მარჯვენა ღილაკს დავაწვევით და აქ აწერია რუსულად უსტანოვითი თუ რაღაცა აი ეგეთი. ესე იგი აი ამას პირდაპირ ჩააგდებს, სადაც საჭიროა ეგ. დავაჭერთ ამას. მორჩა, ეს უკვე ჩაგდებულია. ახლა ვნახოთ თუ ხა დავაყენებ თვითონ მე ამას, აი ამ კურსორს. შევა. მე Windows XP მიყენია. და შეიძლება Windows 7-ზე გაკეთება არაა პრობლემა. ვაყე აქა და აგერ. აგერ რა, თქვენ აკვირდებით, აგერ არის ყველაფერი. ეხა ამას დავაყენებ და აგერ რა, მაუსის კურსორი უკვე არის. როგორც წინათ იყო, ისეთია ახლა. მორჩა ჩვენი ასეთი პატარა ვიდეო, ადვილი ვიდეო. დასასწავლად პირველი ჩემი გადაღებული ვიდეო და კიდევ შემოგთავაზებთ სხვადასხვანაირ საინტერესო ვიდეოებს. მომავალ ვიდეო გაკვეთილში მე უფრო საინტერესოს გასწავლით. მადლობა ყურადღებისთვის.